ხარ, რომ ოცნებას აღსრულება მოხდება, ოცნება გამოიმარჯვებს და მართლაც გამოიმარჯვა ოცნება. ეს არის ნიშანი იმისა, რომ ბოლოს და ბოლოს ჩვენ ვართ ერთნი. Da ეს ერთიანობა ჩვენი უნდა იყოს დასტური იმისა, რომ მომავალი ჩვენი საქმიანობაც ასე ერთიანად უნდა განვაგრძოთ. Იმ პარტიებმაც და სხვა ყველამ, რომ ჩვენ ჩვენი ერისათვის და ქვეყნისათვის უფრო ღირსეული საქმეები ვაკეთოთ. მნიშვნელოვნად განსხვავდება პირველი ტურის შედეგებთან შედარებით მეორე ტურის შედეგები, აბსოლუტურად სხვა არის მონაცემები. Რით იხსნით ამ ხელას სხვაობას? გნებავთ პირველ ტურში და ნგნებავთ მეორე ტურში? მე მაშინაც გითხართ, როცა თქვენთან შეხვედრა რომ მქონდა და პირდაპირ შემიძლია გითხრათ. შეიძლება ჩვენ ცოტა ისე მოვეკიდეთ ამ საქმეს, რომელიც ცით პირდაპირ გეტყვით მოდით. მომზადებლები კი არა, ვიყავით მართლაც იმედით, რომ ეს ასე უნდა ყოფილიყო. გამარჯვებაში უფრო მეტად დარწმუნებულიყავით პირველ ტურში და იმიტომ იყოს რა ის იყოს სწორად. დიახ. და იმ პირველ ტურის პერიოდში თქვენ დამეჩვით მაშინ ერთი ასეთი კითხვა. რა აზრის ახართ, იქნება თუ არა მეორე ტური? თორმე თქვენ უფრო მეტ ინფორმაციას ფლობდით ვიდრე მე, ან ჩვენი ზოგიერთი წარმომადგენელი. და დამერწმუნეთ, რომ ამ მეორე ტურმა უფრო მეტი და კარგი შედეგი იმიტომ მოგცა, რომ გაერთიანდა ადამიანები, გაერთიანდა ჩვენი ქალაქი და გაერთიანდა ის ურთიერთობა, რომელიც მომავალი ცხოვრების გზის მანიშნებელი იქნება.